მინისტრ განგებ შეყავს საზოგადოება შეცდომაში. ფონდში დაკარგულია 21 ექსპონატი. ძალიან უცნაურია, რომ მინისტრი, რომელიც კულტურისთვის აბსოლუტურად უცხოა, მაგრამ პროფესიით არის იურისტი, ამას არ სმენია უდანაშაულობის პრეზუმფციის შესახებ. ბატონი გიორგი გაგოშიძე, შესაბამისად მას შესაძამე ბატონი საბჭოეთის მეცნიერ საბჭოეთის პერიოდის მეცნიერის ბატონი იულონის სააკაშვილის მინისტრის შვილი, მის სახელთან არის დაკავშირებული გელათის მონასტერში მიმდინარე პროცესები და ბატონი გიორგი გაგოშიძე აწუკა გათავისუფლებული ძეგლთა დაცვის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოდან გახლავთ ერთ-ერთი თანაავტორი იმ პროცესებისა, რომლის შედეგიც დღეს არის აც უკვე ჩვენ მიერ შეჩერებული, მაგრამ სავალალო ჩამოშლის პროცესი გელათის ფრესკების. ის იყო ასევე სულისჩამდგმელი იმისა, რომ სწორედ ამ ტიპის კრამიტით უნდა გადახურულიყო გელათი. მინისტრი თეატრულკიანი ბრალს მდებს მე გიორგი გაგოშიძეს ყველა იმ პრობლემებზე, რაც გელათის სამონასტრო კომპლექსში ხდება. მე მინდა საზოგადოებას მოახსენო, რომ მე ვარ ხელოვნება ცოდნე და დიახ, მე ვიყავი გელათის პროექტის ერთ-ერთი მონაწილე, როგორც ხელოვნება ცოდნე და დიახ, მე დავადგინეთ, რომ თავდაპირველად გელათის მთავარი ტაძარი ღვთისმშობლის სახელობისა გადახურული იყო კრამიტით, მწვანე ფერის კრამიტით. რეკომენდაციაც იქნა გაცემული, რომ კარგი იქნება თუ ახლა კრამიტით გადაიხურა, იმიტომ რომ მაშინ დაუბრუნდებოდა ამ მონასტერს თავდაპირველი ავთენტური სახე. უკვე ამ კრამიტის ხარისხის და კრამიტის სახურავზე მორგების პროცესი რასაკვირველია ხელოვნებაცოდნის გადასაწყვეტი არ არის და ვერც გადაწყვიტავდა და ვერც ვერაფერს ვერ გააკეთებს ამაზე ხელოვნებაცოდნე, იმიტომ რომ უბრალოდ მის კომპეტენციას ცდება ეს საკითხი. მინისტრს განგებ შეყავს საზოგადოება შეცდომაში, რომ მთელი ისრები სიმწვავე გადმოიტანონ ჩემზე, გიორგი გაგოშიძეზე და ამით გაამართლოს ჩემი განთავისუფლება კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოდან. და ეს არის ხელოვნების მუზეუმი დღეს, რომელზეც არ მახსოვს თანამდებობა, მაგრამ აწ უკვე გათავისუფლებული ქალბატონი თანამშრომელი ნანა ბურჭულაძე მიიჩნევს, რომ ეს კარგია. მაგრამ ვთვლი, რომ ეს კარგი არ არის. ქალბატონი წულუკიანი მახსენებს მე თავის ინტერვიუში და ის ბრძანებს, რომ თითქოს მე მომწონს ის მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც დღეს ხელოვნების მუზეუმის შენობაა. თან ამას აჩვენებს კადრების ფონზე, სადაც მართლა ძალიან ძიმე მდგომარეობაში მყოფი ჩვენი შენობა მოჩანს და ამის საპასუხოდ მინდა გითხრათ, რომ მე არათუ არ მომწონს, მე იმ ჯგუფის წევრი ვარ, იმ გუნდის წევრი ვარ, რომელიც წლების განმავლობაში აგზავნიდა ამ თემაზე წერილებს, სადაც საჭირო იყო ყველგან, უმაღლეს ორგანოებში, ინსტანციებში და რომელიც მოითხოვდა და სთხოვდა ყველას, რომ მომხდარიყო ამ შენობის რეკონსტრუქცია, რეაბილიტაცია და უკვე შემდეგ ამ ადგილას გაახლებული მუზეუმი ყოფილიყო ისეთი, რომელიც აკმაყოფილებს სტანდარტს საერთაშორისოს და ქალბატონ თეას როგორ ჩანს, ან მეხსიერება ღალატობს, ან უბრალოდ ცრუობს. არა თუ არ მომწონდა მე ეს შენობა იმ დროსაც და არც არასოდეს, არამედ პირიქით უხსნიდი მას, რომ ამ ნივთების გატანა დროებით, სანამ მოხდებოდა რეკონსტრუქცია, რეაბილიტაცია, აუცილებელიც კი იყო. აღმოჩნდა, რომ ქალბატონი ნინო ხუმდაძის ამ დიდი აწ უკვე ყოფილი ჩვენი პროფესიონალი თანამშრომლის ფონდში დაკარგულია 21 ექსპონატი. ეს ის ნინო ხუმდაძეა, რომელსაც გათხოვებული ჰქონდა თავისი ფონდიდან ბატონი რურუას კაბინეტის მოსართავად ამ ფონდიდან იყო გატანილი ფერწერული ტილოები. ძალიან უცნაურია, რომ მინისტრი,
რომელიც კულტურისთვის აბსოლუტურად უცხოა, მაგრამ პროფესიით არის იურისტი. ამას არსმენია უდანაშაულობის პრეზუმფციის შესახებ და იგი წინასწარ ემუქრება ადამიანებს პროკურატურით, გამოძიებით და ასე შემდეგ. რაც ეხება უშუალოდ კოლექციებს და იმას თუ როგორ რა თქვა მან ქალბატონ ნინო ხუნდაძეზე. Ну, мне хазе гауса, რომ ნინო ხუნდაძემ ნაცების დროს დაიწყო სამსახურში, მუზეუმში მუშაობა. ხა ეს ამის კომენტირება მე მგონი ზედმეტია, ხო, ეს იმდენად არასწორი, არაეთიკური და შეუფერებელია ამ თანამდებობის პირისთვის. ნინო ხუნდაძის პროფესიონალიზმზე მეტყველებს მისი მონაცემები იმ საქმეებისა, რაც მათ ამ წლების განმავლობაში უკეთებია, იქნება ეს საგამოფენო პროექტები, იქნება ეს მისი სამეცნიერო მუშაობა, თუ უზარმაზარი სამუშაო, რაც მან შეასრულა სწორედ კოლექციების შეჯერების თვალსაზრისით, რასაც ყველაზე მეტად საყვედურობს მინისტრი. მისგან ძალიან ხშირად ისმის შენიშვნა, რომ ეროვნულ მუზეუმში არ იყო ჩატარებული კოლექციების ინვენტარიზაცია. ამის პასუხი არის ძალიან მარტივი, ჩვენ ეს მისთვის არაერთხელ გაგვიცია და ახლა კიდევ ერთხელ გავიმეორებ. დღეს ფიზიკურად ფონდში არარსებული ნამუშევრები, რომელსაც მუდმივად ხაზს უსვამს მინისტრი, კოლექციებიდან გავიდა და საქართველოდან გავიდა გასული საუკუნის 90-იან წლებში. საქართველოს სხვადასხვა ქვეყნებში არსებულ საელჩოებში. ეს მაშინ იყო მიღებული პრაქტიკა იმისათვის, რომ საზღვარგარეთ ყოფილიყო გამოფენილი თანამედროვე ქართული ხელოვნება. რაც ეხება კოლექციების დაბრუნების პროცესს, ამ მხრივ ეროვნულ მუზეუმში გაწეულია კოლოსალური სამუშაო. მე ახლა თქვენ დაგისახელებთ ციფრს. 552 ნამუშევარი გაცემული ეროვნული მუზეუმის შექმნამდე დაბრუნებულია კოლექციებში ეროვნული მუზეუმის კოლექციების დეპარტამენტის მიერ. 552 ნამუშევარი. მინისტრმა ძალიან მომგებიანი თავისთვის და ძალიან დამაზიანებელი ზოგადად ქვეყნისთვის პოლიტიკა აირჩია. დაესხას თავს სფეროს ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ინსტიტუციას, საქართველოს ეროვნულ მუზეუმს და გააკეთოს აქცენტი მხოლოდ იმაზე, რისი გააკეთებაც ვერ მოესწრო. იგი აბსოლუტურ იგნორირებას უკეთებს იმ უზარმაზარ საქმეს, რაც არის გააკეთებული ეროვნული მუზეუმის მიერ და მათ შორის ქალბატონ ნინო ხუნდაძის მიერ და ნეგატიური საზოგადოებრივი აზრის შექმნისთვის ასახელებს სხვადასხვა ციფრებს ვითომდა დაკარგული ნამუშევრებისა და რასთავარი ამაში ბრალს დებს კონკრეტულ ადამიანებს, რომლებიც მაშინ არათუ მუზეუმში არ მუშაობდნენ, ნუ შესაძლებელია სკოლაში სწავლობდნენ, ასარტო დაბადებულები არ იყვნენ, როდესაც ეს ნამუშევრები ტოვებდა მუზეუმს. მინისტრის ბრალდებები ეროვნული მუზეუმის მიმართ დაიწყო მისი დანიშნისთანავე. Сол რამდენიმე დღის დანიშნული იყო, როდესაც მან გააკეთა განცხადება, რომ ხელოვნების მუზეუმი არის გამოშიგნული და არც ერთი კოლექცია იქ აღარ არის გარდა ოქროს ფონდისა. ეს იყო დიდი ტყუილი და ამაში მინისტრმა ხმა აუბა ძალებს, რომლებიც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ავრცელებდნენ მიზანმიმართულ დეзинფორმაციას და ცილისწამებას ეროვნული მუზეუმის წინააღმდეგ. ეს ძალები იყვნენ პრორუსული ტელევიზია ობიექტივი და მისი ჟურნალისტი და პარტია პატრიოტთა ალიანსი. მან შემდგომში არაერთხელ გაუსვა ხაზი, რომ კოლექციებში არის დანაკარგი და თუ არ ცდები, ეს იყო გაზაფხული მაისი, როდესაც გამოაცხადა, რომ იწყება ხელოვნების მუზეუმში შეჯერებების პროცესი და განსაკუთრებით საყურადღებო იქნება შეჯერება სწორედ თანამედროვე ქართული ფერწერის ფონდში, რომელსაც ნინო ხუნდაძე ხელმძღვანელობს. და იგი სპეციალურად დაინტერესდება ამით და შემდეგ მასალები გადაეცემა გამოძიებას. ეს მან გამოაცხადა ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც შეჯერება დაწყებული არ იყო, შესაბამისად მას წინასწარ რა თქმა უნდა არ შეიძლებოდა სწოდნოდა შედეგი, თუმცა ეს საზოგადოებრივი აზრის ფორმირებისთვის იგი მუდმივად ყოველ ჯერზე ყველა გამოსვლას იყენებდა ამისთვის, რომ შეექმნა აი მოლოდინი სწორედ იმისა, რომ კოლექციებში დანაკარგია და ასე შემდეგ.